Გამოშვების დღის მთავარ თემებს ეთუნა ინსპირველი გაგაცნობთ. 26 დღიანი მოლოდინი დასრულდა. არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი ცოტა ხნის წინ საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოასვენეს. საოკუპაციო რეჟიმმა წითელი ჯვრის მისიის წარმომადგენლობას ცხედარი ცხინვალის მორგში სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნასთან ერთად გადასცა. ექსპერტიზის დასკვნაში ნათქვამია, რომ არჩილ ტატუნაშვილი გულის მწვავე უკმარისობით გარდაიცვალა, რომელიც მწვავე იშემიით იყო გამოწვეული. სასამართლო ექსპერტიზის დასკვნაში ასევე აღნიშნული, რომ სხეულის ქვედა და ზედა კიდურებზე დაზიანებები და ჩალურჯებები აღინიშნება, რაც კვალიფიცირდება ჯანმრთელობის მსუბუქი დაზიანებით. ერგნეთში ეგრეთ წოდებულ საოკუპაციო ხაზთან არჩილ ტატუნაშვილის გადმოსვენებას მთავრობის წევრებთან ერთად ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ადგილზე ევროკავშირის სადამკვირვებლო ჯგუფის წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. კეთევან გრიგორაშვილი კვლავ ერგნეთის საგუშაგოსთან იმყოფება. კეთევან გისმენთ. ეთუნა პირველ რიგში გეტყვით, რომ ახლა იმ მასალას, ვიდეო მასალას, რომელსაც უყურებს ტელეკომპანია პირველის მაყურებელი, მოგვეწოდა დევნთა და განსახლების სამინისტროს პრესამსახურმა. ეს არის კადრები თუ როგორ გადმოასვენეს არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი ოკუპირებული ცხინვალიდან საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე. შეიძლება ითქვას, რომ საღამოს უკვე სრული მობილიზება იყო ერგნეთში, ადგილზე იმყოფებოდნენ როგორც სამინისტროების, როგორც მინისტრები, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროსა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლები. მას შემდეგ, რაც ცხედარი გადმოასვენეს საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე, რამდენიმე წუთით ადრე გავრცელდა ინფორმაცია იმ დასკვნის შესახებ, რომელსაც საზოგადოება და არჩილ ტატუნაშვილის ოჯახი უკვე 26 დღეა ელოდება. როგორც რუსული სასამართლო ექსპერტიზის დასკვნაში წერია, ტატუნაშვილი გარდაიცვალა გულის მწვავე უკმარისობით, რომელიც მწვავე იშემიის შედეგად იყო გამოწვეული. გარდა ამისა, ის დაავადებული იყო ღვიძლის ცეროზით და ქრონიკული ჰეპატიტით. ამის შესახებ ჟურნალისტებს ცხინვალის პროკურატურის წარმომადგენლებმა განუცხადეს და ამის შესახებ წერს ოსური მედია. ამ საკითხთან დაკავშირებით ქართული მხარე აცხადებს, რომ ისინი არენდობიან ამ დასკვნას და ელოდებიან თუ როდის ჩატარდება ექსპერტიზა საქართველოში. გეტყვით, რომ ამ წუთებში ასვენებენ არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს ერგნეთიდან თბილისში პროზექტურაში, რის შემდეგაც უკვე გახდება კონკრეტული შედეგი დაიდება იმისა თუ და გაირკვევა ის თუ როგორ მოხდა არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ და მთლიანად საქართველოს მთავრობამ გააკეთა ყველაფერი, გამოიყენა მის ხელთ არსებული ყველა შესაძლო ბერკეტი, რათა მომხდარიყო არჩილ ტატუნაშვილის გადმოსვენება. მიმდინარეობს გამოძიება ამ საზარელი ფაქტის გარშემო, რის ფარგლებშიც განხორციელდება ექსპერტიზა, რის შემდგომაც რამდენიმე საათში შესაძლებელი იქნება განხორციელდეს არჩილ ტატუნაშვილის გადასვენება მის საკუთარ სახლში. ჩვენი მიზანია მოხდეს სრული გამოძიება, გამოვლინდეს დამნაშავე და მოხდეს მისი დასჯა. ბატონო, გათვალისწინებული იქნება თუ არა დე-ფაქტო ხელისუფლების მიერ ჩატარებული ექსპერტიზა? ამას უკვე გამოძიების ფარგლებში და სად ჩაუტარდება ექსპერტიზა თბილისში? ჩატარდება თბილისში. ცხედარი უკვე არის ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე. როგორც კი მოხდა ეს ინციდენტი, ცენტრალურმა ხელისუფლებამ ფაქტურად აამოქმედა ყველა მის ხელთ არსებული ინსტრუმენტი, მათ შორის საერთაშორისო და მიმდინარეობდა ძალიან აქტიური მუშაობა, რომ ცხედარი დაბრუნებულიყო ოჯახისთვის, რაც შეიძლება მალე. ზოგადად ჩვენ ამ საკითხს სიღრმისეულად ვსწავლობთ და ამ საკითხზე სიღრმისეულად მუშაობთ. მიგვაჩნია, რომ უნდა მოხდეს ამ საკითხის, ამ საქმის სიღრმისეული და გამჭვირვალე გამოძიება და თუ გამოიკვეთნენ ის პირები, რომლებსაც გარკვეული დანაშაული მიუძღვით, ეს ადამიანები აუცილებლად უნდა დაისაჯნეს. ცხედართან ერთად მოხდა საფუძვების გადმოცემა, მათ შორის ექსპერტიზის მასალებისაც სავარაუდოდ, თუმცა ამ ყველაფერზე ჯერჯერობით ლაპარაკი არ შემიძლია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გადათვალიერება ბუნებრივია ვერ მოეცრო, რა მასალებია, რამდენად სრულყოფილია. დიდი იმედი რომ აქ ყველა მასალა რაც საჭიროა რომ გადმოგვეცემოდა, ცხადია, ალბათ არ უნდა გქონდეს, მაგრამ ის რაც გადმოგვეცა, მათი შესწავლაც მოხდება ცხედრის დათვალიერებასთან ერთად. თქმა უნდა, ძალიან მეეჭვება, რომ ამ შემთხვევაში იქ ჩატარებული გამოძიება თუ ფსევდო გამოძიება რეალობასთან ახლოს იყოს, მაგრამ ყველა შემთხვევაში მასალები რაც გადმოცემულია, ისიც დაერთვება იმ მასალებს, რომლებიც ჩვენთან ჩატარდება, როგორც გამოძიების მასალები, დამატებითი გამოძიება, ისე ექსპერტიზა, რომელიც იქნება ჩატარებული. ამოქმედებული იყო ყველა ჩვენს ხელთ არსებული ბერკეტი და მექანიზმი. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც წვლილი შეიტანა არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენების საქმეში და
და აქვე ვთქვა, რომ ეს ტრაგიკული ფაქტი ნამდვილად იქნება სათანადოდ გამოძიებული. ამ მძიმე წუთებში კი ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ოჯახს და ახლობლებს მიეცეთ მისვალებულის დატირების და ამასთან გამომშვიდობების შესაძლებლობა და ჩვენ სახელმწიფოს მთლიანად საზოგადოებას ჰქონდეთ საშუალება, რომ ღირსეული პატევი მივაგოთ მას. ასევე მოხდა ამჯერად არჩილ ტატუნაშვილის ავტომობილის გადმოცემა წითელი ჯვრის მეშვეობით და ცხადია კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაზე ჩატარდეს ობიექტური და გამჭვირვალე გამოძიება. მე ვფიქრობ, რომ ეს არის საზოგადოების ყველა ხარის ერთსულოვნების და ძალისხმევის შედეგი იქნება ეს საპატრიარქო, იქნება ეს სახელმწიფო, იქნება არასამთავრობო სექტორი, მედია, სახალხო დამცველი, საერთაშორისო ორგანიზაციები, დიპლომატიური კორპუსი. ვფიქრობ, რომ ყველას ერთობლივი ძალისხმევის შედეგი ალბათ ის გამოხმაურება, მათ შორის საერთაშორისო რეზონანსი, რაც ამ საქმეს ახლავს. როგორც უკვე გითხარით, არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს ამ წუთებში ასვენებენ თბილისში ექსპერტიზაზე, რის შემდეგაც უკვე ექსპერტიზის დასრულების შემდეგ მას საკუთარ სახლში წილკანში გადაასვენებენ. მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ დასრულდა თითქმის ერთთვიანი ლოდინი არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზეა. მადლობა ერგნეთის საგუშაგოდან ქეთევან გრიგორაშვილი გვერდთვებოდა. არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს ექსპერტიზა თბილისის სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში ჩაუტარდება. გარდაცულ სახლში ექსპერტიზის დასრულების შემდეგ გადაასვენებენ. ექსპერტიზის ბიუროსთან იმყოფება არჩილ ტატუნაშვილის მამა და სასულიერო პირები. გიორგი კიკაბიძე გვერდთვება ექსპერტიზის ბიუროდან. გიორგი, გადმოასვენეს თუ არა ცხედარი უკვე ადგილზე? დიახეთუნა, ჩვენ ამ დრომდე ვიმყოფებით ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროსთან. სულ რამდენიმე წუთში მოასვენებენ არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს. მის ცხედარს დღესვე ჩაუტარდება ექსპერტიზა. ამის შემდეგ კი არჩილ ტატუნაშვილს გადაასვენებენ სოფელ წილკანში, იქ სადაც ის ცხოვრობდა. აქ შეკრებილები არიან მიმდებარე ტერიტორიაზე სასულიერო პირები, არჩილ ტატუნაშვილის ოჯახის წევრები, არჩილ ტატუნაშვილის მამა გიორგი ტატუნაშვილი, თუმცა ისინი მედიასთან ჯერჯერობით კომენტარს არაკეთებენ. უკვე როგორც გითხარით, სულ რამდენიმე წუთში მოასვენებენ არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროსთან და მის ცხედარს ჩაუტარდება ექსპერტიზა და უმოკლეს ვადებში დადგინდება მისი გარდაცვალების რეალური მიზეზები. ამ დრომდე გავრცელებულ ინფორმაციას, როგორც იცით, კატეგორიულად ეწინააღმდეგება და ემიჯნება ოჯახი ის, რომ არჩილ ტატუნაშვილი გულის უკმარისობით გარდაიცვალა. ოჯახი აცხადებს, რომ რეალურად არჩილ ტატუნაშვილი მოკლა საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა, ის ნაწამებია და მას სხეულზე აღენიშნება დაზიანებები. აქ ასევე სულ ცოტა ხნის წინ შევიდა ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე გრიგოლი ლუაშვილი, თუმცა მას მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. კომენტარი გააკეთა ჩვენთან სულ რამდენიმე წუთის წინ ახალგორის გამგებელმა ნუგზარ თინიკაშვილმა და ჩვენ სწორედ ეს კომენტარი შეგვიძლია მოვისმენთ პირდაპირ ეთერში. რამდენიმე წუთია, რაც არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი გადმოეცა საქართველოს ოჯახს. წითელი ჯვრის მეშვეობით იქნა გადმოსვენებული, გადაეცა შინაგან საქმეთა სამინისტროს. რამდენიმე წუთში მისი ცხედარი იქნება აქ სამხარაულის ეროვნულ ბიუროში. ნამდვილად ძნელი ახლა იმის თქმა, რამდენად შესაძლებელი იქნება რეალური მიზეზების დადგენა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოხდება დათვალიერება და ექსპერტიზის ჩატარება. და როგორც იქნა დასრულდა ოჯახის 26 დღიანი უმძიმესი მოლოდინი, იმ უმძიმესი ტრაგედიის მერე, რაც მოხდა ცხინვალში. საქართველოს ხელისუფლებას არც ერთი წუთით მუშაობა და ყურადღება არ მოუდუნებია არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოცემასთან დაკავშირებით. ყველა არსებული რესურსით და მექანიზმით და ინსტრუმენტით მიდიოდა ამაზე მუშაობა. რა თქმა უნდა, იყო საერთაშორისო ჩართულობა ორგანიზაციებისა და ასევე იყო საპატრიარქოს ჩართულობაც. სამწუხაროდ მაინც ისე მოხდა, რომ სანამ არ გავიდა დაახლოებით ერთთვიანი ვადა მათ როგორც განაცხადეს ექსპერტიზის დასკვნა არ იქნებოდა და ვერ გადმოგცემდნენ და არ გამოურიცხავ, რომ ეს ყველაფერი კიდევ უკავშირდებოდა რუსეთში საპრეზიდენტო არჩევნების დასრულებას და აი მხოლოდ მოლოდინიც ასეთი არსებობდა უკვე ბოლო პერიოდში და კიდევ ვიმეორებ ხელისუფლების უდიდესი მცდელობა სწორი
მოლაპარაკების მექანიზმები და რესურსები ბოლოს და ბოლოს მივიდა ლოგიკურ შედეგემდე და გადმოგვეცა ცხედარი. როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ვიმყოფებით ამ წუთებში ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროსთან სულ რამდენიმე წუთში მოასვენებენ 35 წლის არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს. მის ცხედარს დღესვე ჩაუტარდება ექსპერტიზა, ამის შემდეგ არჩილ ტატუნაშვილს გადაასვენებენ სოფელ წილკანში, იქ სადაც ის ცხოვრობდა. უკვე როგორც გითხარით, აქ მიმდებარე ტერიტორიაზე შეკრებილები არიან არჩილ ტატუნაშვილის ოჯახის წევრები, ნათესავები. აქ ასევე იმყოფება არჩილ ტატუნაშვილის მამა გიორგი ტატუნაშვილი, თუმცა მას ჯერჯერობით მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია, როგორც იცით, ოჯახი უკვე თავს იკავებს მედიასთან კომუნიკაციაზე, ისინი არ აკეთებენ მედიასთან არნაირი კომენტარს ამ საკითხთან დაკავშირებით. უკვე როგორც გითხარით, რამდენიმე წუთში გადმოასვენებენ უკვე ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში 35 წლის არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს და რეალურად დადგინდება, რა გახდა მისი გარდაცვალების მიზეზი, ის რომ არჩილ ტატუნაშვილი არ გადასრულა გულის უკმარისობით. ამაზე როგორც იცით, არა მარტო ოჯახის წევრები, არამედ სახელმწიფო უწყების მაღალი თანამდებობის პირებიც საუბრობენ. ისინი საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ რეალურად არჩილ ტატუნაშვილი მოკლულია და მას ხელზე აღენიშნება სხვადასხვა დაზიანებები. როგორც იცით, დღეს გავრცელდა ექსპერტიზის დასკვნა. ამ დასკვნაში წერია, რომ არჩილ ტატუნაშვილის გარდაცვალების მიზეზი არის გულის უკმარისობა, თუმცა უკვე როგორც გითხარით, ამ ვერსიას კატეგორიულად ეწინააღმდეგება და ემიჯნება თავად არჩილ ტატუნაშვილის ოჯახი. რაც შეეხება უკვე ბექგრაუნდს, როგორც უკვე იცის ჩვენმა მაყურებელმა, არჩილ ტატუნაშვილი 22 თებერვლის ღამეს გაიტაცეს. მისი გარდაცვალების შესახებ ინფორმაცია 23 თებერვალს გავრცელდა. თავდაპირველად ვრცელდებოდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ის კიბეზე დაგორდა და ამის შემდეგ გარდაიცვალა, თუმცა შემდეგ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ის გარდაიცვალა იმ მიზეზებით, რომელიც უკვე დღეს ექსპერტიზის დასკვნაში წერია, საუბარია გულის უკმარისობით. ჩვენ უკვე ველოდებით წუთი წუთზე არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს მოასვენებენ რამდენიმე წუთში ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროსთან. ჩვენ გამოშვების მსვლელობისას კიდევ ერთხელ დაგიბრუნდებით და დამატებით ინფორმაციას მოგაწვდეთ. მადლობა. ექსპერტიზის ბიუროს მიმდებარე ტერიტორიიდან გიორგი კიკაბიძე გვერდებოდა. და რა ხდება წილკანში ტატუნაშვილების ოჯახში? ანა ახლაია გვერდება ადგილიდან. ანა, რა ვითარება ამ დროისთვის? საოკუპაციო რეჟიმის მიერ მოკლული არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი უკვე საქართველოს კონტროლირებულ ტერიტორიაზე გადმოსვენებულია, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ წილკანი კვლავ მოლოდინის რეჟიმშია, ვინაიდან როგორც ცნობილია, ცხედარი ჯერ თბილისში სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში უნდა გადაასვენონ, სადაც ჩაუტარდება ექსპერტიზა და სწორედ ამის შემდეგ მოხდება მისი გადმოსვენება სოფელ წილკანში. არჩილ ტატუნაშვილის ოჯახში სულ ცოტა ხნის წინ გაემგზავრა წილკანიდან არჩილ ტატუნაშვილის მამა გიორგი ტატუნაშვილი თბილისში. ის იმყოფება სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროსთან და სწორედ იქ ელოდება შვილის ცხედარს. რაც შეეხება სხვა ოჯახის წევრებს, ისინი რჩებიან წილკანში, თუმცა მედიასთან კომენტარს არ აკეთებენ. რაც შეეხება ამ წუთებში არსებულ ვითარებას, კვლავ ხალხმრავლობა არის ტატუნაშვილების ოჯახში. აქ იმყოფებიან მისი ახლობლები, მეგობრები, ნათესავები, რომლებიც ელოდებიან ტატუნაშვილის ოჯახის წევრებთან ერთად მისი ცხედრის გადმოსვენებას სოფელ წილკანში. აქვე აღნიშნავ, რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში იყო ხალხმრავლობა, ვინაიდან ტატუნაშვილების ოჯახში მოდიოდნენ სხვადასხვა ოფიციალური უწყების წარმომადგენლები, ასევე სასულიერო პირები, რომლებიც აწვდიდნენ ინფორმაციას გარდაცვლილის ოჯახს ცხედრის გადმოსვენების საკითხთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ არჩილ ტატუნაშვილი და საქართველოს კიდევ ორი მოქალაქე იოსე პაულიაშვილი და ლევან კუტაშვილი საოკუპაციო რეჟიმმა 22 თებერვალს დააკავა. 23 თებერვალს ოსურმა მედია საშუალებებმა გაავრცელეს ინფორმაცია, რომ არჩილ ტატუნაშვილი გარდაიცვალა და სწორედ 23 თებერვლიდან დღემდე თითქმის 26 დღიანი ტყვეობის შემდეგ დღეს უკვე საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან, ანუ ოკუპირებული რეგიონიდან განხორციელდა არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენება საქართველოს კონტროლირებულ ტერიტორიაზე. მადლობა. წილკნიდან ანა ახლაია გვერდებოდა.
ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლებამ წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის მისიის წარმომადგენლებს არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი გადასცა. ინფორმაციას ამის შესახებ სპუტნიკ ოსეთი ავრცელებს. სააგენტოს ცნობით ეგრეთ წოდებულმა პროკურატურამ წითელი ჯვრის წარმომადგენლებს ასევე სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა გადასცა. ცხედრის გადაცემა ცხინვალის მორგში შედგა. შესაბამისი დოკუმენტების გაფორმების შემდეგ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის წითელი ჯვრის ოფისის წარმომადგენლებმა ტატუნაშვილის ცხედარი ერგნეთში კოლეგებს გადასცეს. ცხედრის გადმოცემის მოლოდინების პარალელურად რუსეთის წინააღმდეგ მისაღებ რეზოლუციაზე შეჯერებული მხარეები დღეს კვლავ დაუდგნენ პარლამენტში. დოკუმენტის განხილვა საკომიტეტო მოსმენებზე ისევ გრძელდება. ამ დრომდე უცნობია დაუჭერს თუ არა საბოლოოდ რეზოლუციას მხარს ნაციონალური მოძრაობა და პატრიოტთა ალიანსი. წინ პარლამენტის სესია, სადაც დოკუმენტი უნდა დაამტკიცონ. სადაო რეზოლუცია რუსლან ჯაბანიშვილი გიამბობთ. 5 წელი სულ უკუსლა გვაქვს, არაფერი არ იცვლება ჩვენ თავებში მაინც. რეზოლუციის პროექტის განხილვა ადამ არშანიასა და მამუკა მდინარაძეს შორის საგარეო პოლიტიკაზე შეკამათებაში გადაიზარდა. პატრიოტთა ალიანსის წევრს არ დაუკონკრეტებია დაუჭერენ თუ არა რეზოლუციის პროექტს მხარს ხვალინდელს ხდომაზე. სამაგიეროდ მართველი გუნდის საგარეო პოლიტიკის გამო მწვავედ გააკრიტიკა. ჩვენ თავებში შეიცვალა ის, რომ ჩვენ შევძელით განგვესაზღვრა პოლიტიკის შუალედზე გენაცვალე პრემიერის განცხადების მერე დაიწყეთ ეს სიარული. რეზოლუციის პროექტზე შეთანხმების მიუხედავად დღეს სწორედ საგარეო პოლიტიკა იყო დაპირისპირების მიზეზი ევროპულ საქართველოსა და მართველი გუნდის წევრებს შორის. საპარლამენტო უმცირესობაში ამტკიცებენ, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მომხდარ დანაშაულებზე, მათ შორის არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობაზე პასუხისმგებლობა სწორედ ხელისუფლებას ეკისრება მცდარი პოლიტიკის გამო. იმას, რასაც ოპოზიცია არასწორს უწოდებს, მართველი გუნდის განმარტებით პრაგმატული პოლიტიკაა. მგონია ბატონო სერგიო, თქვენ ამ წერილზე თქვენი დამოკიდებულების პოპულარიზაცია, ესე ვთქვათ, მომგებიან ვითარებაში და პოზიციაში გავყოფებდეთ. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ვართ ქვეყნის სუვერენიტეტზე და უსაფრთხოებაზე ერთიანები, მე ვფიქრობ, რომ თავი შეიკავოთ მინიმუმ ჯობია მსგავსი განცხადებების გაკეთებისგან. მე მგონი ვერ გაიგეთ თქვენ ან რაღაც სხვა რაღაცაში აგერიათ, იმიტომ რომ პოზიტიურად შეაფასა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო მიესალმა. პოზიტიურად შეაფასა ხალბატონმა ნინო ბურჯანაძემ ასევე მიესალმა, რომელიც ცნობილია მისი პოლიტიკური პარტია რა პლატფორმაზე და ასევე მიესალმა ხალბატონი ირმა ინაშვილი. ჩვენმა პარტნიორებმა თქვენ წეგან ახსენეთ. აი იმ დიპლომატიურ გამოსვლაში, რომელიც საქართველოს პოზიციას, როგორც ქვეყნის პოზიციას იცავდა, იქვე კარგად შეგიძლიათ ნახოთ თქვენს რომ მოგვიწოდეს სიფრთხილის. ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ეს საერთო რეზოლუცია გავაკეთებინა, გამომდინარეობდა იქიდან, რომ აქ იყო მთავარი კრიტერიუმები დაცული, მთავარი პირობები დაცული, რომ საუბარია სამშვიდობო, პრაგმატულ და პრინციპულ პოზიციაზე. რეზოლუციას, რომელზე შეთანხმებასაც მმართველმა გუნდმა და ოპოზიციამ რამდენიმე კვირა მოანდომა, კენჭს ხვალ უყრიან. თუმცა ამ დრომდე გაურკვეველია, რომელ ძალოვან უწყებას დაეკისრება ეგრეთ წოდებული 4-ზორია ტატუნაშვილის სიის დაწერა. სწორედ ამ სიაზე იქნება დამოკიდებული, რომელ მსჯავრდებულ და ბრალდებულ პირებზე ვრცელდება სანქციები. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ საერთაშორისო საზოგადოებასთან აქტიურად უნდა იმუშაოს დაწესებული სანქციების ეფექტურად აღსრულებისთვის. ჩვენ მთავარი ამოცანაა, რომ რაც შეიძლება შევამციროთ შანსები ასეთი უწიფარი და საზარელი დანაშაულებების და ამისთვის მნიშვნელოვანია რომ ყველა ვინც იქ მოღვაწეობს ასე ვთქვათ იცოდეს რომ სამიზნე ექნება შუბლზე დახატული როგორც კი ასეთ რამეს ჩაიდენს ჩვენ ეხლაც ვახორციელებთ ასეთი პირების მიმართ გარკვეულ ქმედებებს თქვენ იცით რომ მაგალითად 4-ზორიას შემთხვევაში მკვლელის მიმართ შესული არის ძალაში განაჩენი და უბრალოდ მისი აღსრულება ვერ ხერხდება კენჭისყრამდე ერთი დღით ადრე ნაციონალურ მოძრაობას კვლავ არ აქვს გადაწყვეტილი დაუჭერენ თუ არა რეზოლუციას მხარს. მათი თქმით, იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლება მათ ინიციატივებს არ გაითვალისწინებს, რეზოლუცია არაეფექტური იქნება. ნაციონალური მოძრაობის მთავარი მოთხოვნა ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატის გადახედვაა. სამწუხაროდ ტატუნაშვილის წარმოადგენელი ვარიანტი ფაქტობრივად ეს არის პრაქტიკულისია, ვინაიდან მას შეიძლება მოხდეს მხოლოდ ის ადამიანი, ვისაც არის სისხლისამართლის საქმე აღიძული და ეს პროცედურულად არის ძალიან რთული. მთავრობამ ეგრეთ წოდებული 4-ზორია ტატუნაშვილის სია პარლამენტს 15 ივნისისთვის უნდა წარუდგინოს. დამოუკიდებელმა დეპუტატმა სალომე ზურაბიშვილმა დღეს მოითხოვა, რომ ვადის ამოწურვამდე საგარეო საქმეთა სამინისტრომ დეპუტატებს რეზოლუციის აღსრულებაზე პარლამენტში ინფორმაცია მიაწოდოს, რაზეც მმართველი გუნდისგან თანხმობა მიიღო.
და სულ რამდენიმე წუთის წინ მიასვენეს არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში. გარდაცვლილ სახლში ექსპერტიზის დასრულების შემდეგ გადაასვენებენ ექსპერტიზის ბიუროსთან იმყოფება არჩილ ტატუნაშვილის მამა და სასულიერო პირები. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ლევან სამხაროულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროსთან 35 წლის არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი უკვე გადმოასვენეს ეროვნულ ბიუროში, ლევან სამხაროულის ეროვნულ ბიუროში. სულ რამდენიმე წუთის წინ სპეციალური ავტომანქანებით უკვე როგორც იცით, მის ცხედარს ჩაუტარდება ექსპერტიზა, ხოლო ამის შემდეგ არჩილ ტატუნაშვილს გადაასვენებენ ლევან უკაცრავად სოფელ წილკანში, იქ სადაც არჩილ ტატუნაშვილის ოჯახი ცხოვრობს. აქ როგორც იცით, იმყოფებიან სასულიერო პირები, არჩილ ტატუნაშვილის ოჯახის წევრები. თქვენ ახლა კადრში ხედავთ არჩილ ტატუნაშვილის მამას გიორგი ტატუნაშვილს, ის იმყოფება იქ სადაც სულ რამდენიმე წუთის წინ შეიყვანეს სპეციალური ავტომობილით არჩილ ტატუნაშვილი. დღესვე ჩაუტარდება ექსპერტიზა მის ცხედარს, ამის შემდეგ კი მის ცხედარს გადაასვენებენ უკვე სოფელ წილკანში და ექსპერტიზის დასრულების შემდეგ უკვე დადგინდება გარდაცვალების რეალური მიზეზები. რაც შეეხება ოჯახის პოზიციას, როგორც იცით, ოჯახს აქვს მკაფიო და ცალსაღა პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ რეალურად 35 წლის არჩილ ტატუნაშვილი მოკლულია, ის ნაწამებია საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების მხრიდან. დღეს როგორც იცით, თქვენ გავრცელდა ექსპერტიზა, რომელიც ჩაატარეს რუსმა ექსპერტებმა. ამ ექსპერტიზის დასკვნაში წერია შემდეგი: არჩილ ტატუნაშვილი გარდაცვლილია გულის უკმარისობით. თუმცა უკვე როგორც გითხარით, ამ ვერსიის არ სჯერა არჩილ ტატუნაშვილის ოჯახს. ამ წუთებში თქვენ კადრში ხედავთ გიორგი ტატუნაშვილს სასულიერო პირებთან ერთად. არჩილ ტატუნაშვილის მამა გიორგი ტატუნაშვილი ტოვებს მიმდებარე ტერიტორიას. როგორც უკვე იცით, არჩილ ტატუნაშვილი გადმოასვენეს ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში. მის ცხედარს დღესვე ჩაუტარდება ექსპერტიზა. ამის შემდეგ კი არჩილ ტატუნაშვილს გადაასვენებენ უკვე სოფელ წილკანში, იქ სადაც მისი ოჯახი ცხოვრობს. ჯერჯერობით, როგორც იცით, მედიასთან კომენტარს არ აკეთებს ოჯახის წევრები. უკვე რამდენიმე დღეა, როგორც იცით, არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს ოჯახი 26 დღის განმავლობაში ელოდა, თუმცა უკვე შეიძლება ითქვას, რომ არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი გადმოსვენებულია და თქვენ ახლა კადრში ხედავთ ნუგზართინიკაშვილს, ახალგორის გამგებელს და ასევე გიორგი ტატუნაშვილს, არჩილ ტატუნაშვილის მამას. მას ჯერჯერობით პირველი კომენტარი მედიასთან არ გაუკეთებია, ის ტოვებს ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის მიმდებარე ტერიტორიას სასულიერო პირებთან ერთად. ჩვენ შევეცდებით მოვიპოვოთ პირველი კომენტარი გიორგი ტატუნაშვილის მხრიდან და ამ პირველ კომენტარს ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ კადრებს. აი ამ წუთებში გიორგი ტატუნაშვილი, არჩილ ტატუნაშვილის მამა შედის ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ბიუროში. ის უკვე შედის ბიუროში სასულიერო პირებთან ერთად.
აქ ასევე იმყოფება როგორც იცით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე გრიგოლ ლილუაშვილი, თუმცა მას ჯერჯერობით მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. სამსახურის ხელმძღვანელები მეტი აქვე თქვენ ახლა კადრში ხედავთ როგორ შედიან აიყვანა 23 ფებრუარს გასაცნობელი რომ ის გარდაიცვალა ხარისთვის ცნობილი იყო მიზეზად არჩილ ტატუნაშვილის მამა გიორგი ტატუნაშვილი სასულიერო პირებთან ერთად უკვე შევიდა ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში. ჯერჯერობით მედიის წარმომადგენლებთან პირველი კომენტარი არ გაკეთებულა. უკვე დადასტურებით შეიძლება იმის თქმა, რომ დღესვე არჩილ ტატუნაშვილს ჩაუტარდება ექსპერტიზა, ხოლო ამის შემდეგ მის ცხედარს გადაასვენებენ უკვე მის მშობლიურ სოფელში, სოფელ წილკანში. როგორც იცით, არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს ოჯახი 26 დღის განმავლობაში ელოდა უშედეგოდ და უკვე დღეს არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი გადმოსვენებულია და მას რამდენიმე დღეში დაგზალავენ. პირველი კომენტარი, როგორც უკვე გითხარით, ჯერჯერობით არ გაკეთებულა ოჯახის წარმომადგენლების მხრიდან. აქ ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროსთან იმყოფებიან სასულიერო პირები, ოჯახის წევრები, არჩილ ტატუნაშვილის ახლობლები და მეგობრები, თუმცა ისინი მედიასთან მადლობა გიორგი კიკაბიძე მოგვაწოდა ბოლო ინფორმაციების სამხარაულის ბიუროდან, სადაც რამდენიმე წუთის წინ არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი გადაასვენეს. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას ჟენევის მოლაპარაკებამდე ერთი კვირით ადრე რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ძალის გამოუყენებლობის შესახებ დეკლარაციის მომზადებაზე საუბრობს. ლავროვის მოადგილე გრიგორი კარასინის განცხადებით დოკუმენტი ნეიტრალურია და ცხინვალისა და აფხაზეთის სტატუსის საკითხი არ განიხილება. ჯანმრთელობის უწყებაში აცხადებენ, რომ რუსეთი ძალის გამოუყენებლობის ვალდებულებისგან არ თავისუფლდება. საპარლამენტო უმრავლესობაში კი ამბობენ, რომ საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის კონსულტაცია მიმდინარეობს, რათა კონკრეტულ ნაბიჯებზე ერთობლივად იმუშაონ. 2012 წლის გაზაფხულიდან უკვე დაიწყო მუშაობა მონაწილეთა ერთობლივ განცხადებაზე ძალის არ გამოყენების თაობაზე. როცა ეს განცხადება იქნება მიღებული, ეს არ ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მიერ ცალმხრივად აღებულ ვალდებულებაზე ძალის არ გამოყენებასთან დაკავშირებით რუსეთმა საპასუხოდ არ უნდა იყოს თავისი ვალდებულება, რომ არ გამოიყენებს ძალას საქართველოს მიმართ. ამ პოლიტიკურ განცხადებას არაფერი აქვს საერთო აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის სტატუსთან დაკავშირებით. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მოლაპარაკებები ამ განცხადებასთან დაკავშირებით წარიმართება კონსტრუქციულად. ფორმატთან დაკავშირებით გვექნება რა თქმა უნდა კონსულტაციები აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, თუ რაიმე კონკრეტული ნაბიჯები შეიძლება გადაიდგმას იმისათვის, რომ კიდევ უფრო ეფექტიანი გახდეს ჟენევის ფორმატი, ამაზე გვექნება მშრალი. ჟენევის დეკლარაციაზე მოლაპარაკება მიმდინარეობს უკვე 42 რაუნდია და 53 რაუნდიც იქნება მიძღვნილი ამ დეკლარაციის შინაარსისადმი. მიმდინარეობს მუშაობა. ქართულ მხარეს არ უცვლელი პოზიცია აქვს, რომ თავად თვითონ დასაკვირველი არანაირი ძალის გამოყენებას არ აპირებს, ეს არ არის ჩვენი პოლიტიკა. აქედან გამომდინარე სხვისგანაც მოითხოვს იგივეს. თუ როგორ იქნება ეს ჩამოყალიბებული სამართლებრივად, დასაკვირველი ამას დიდი მნიშვნელობა აქვს და მოლაპარაკებებით სწორედ ამ სფეროს განეკუთვნება. დღის სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას ეგრეთ წოდებული ქართული მარშის მიერ რუსთავიერზე განხორციელებულ თავდასხმას საქართველოში გაეროს განვითარების პროგრამის მუდმივი წარმომადგენელი ეხმაურება. ნილ სკოტის თქმით, მიუხედავად იმისა, კონკრეტული ჯგუფი ეთანხმება თუ არა ჟურნალისტის ნათქვამს გამოხატვის თავისუფლება უნდა იყოს დაცული. გუშინ ტელეკომპანიასთან მომხდარ დაპირისპირებას და ფაქტს პოლიტიკურ წრეებში ეხმაურებიან. პარლამენტის თავმჯდომარის თქმით, ძალადობის ყოველგვარი გამოვლინება სამართალდამცველებმა უნდა აღკვეთონ. მართველი გუნდის სხვა წარმომადგენლები კი რუსთავიერს პროვოკაციაში ადანაშაულებენ. ოპოზიცია კი ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული ქართული მარშის ძალადობა წახალისებულია ხელისუფლების მხრიდან და ამ თავდასხმასაც ადეკვატური რეაგირება არ მოჰყვება. What happened at Rustavi 2 is totally unacceptable.
ის რაც გუშინ რუსთავიორთან დაკავშირებით მოხდა არის აბსოლუტურად მიუღებელი. შეიძლება დაეთანხმო ან არ დაეთანხმო იმას, რაც თქვა ჟურნალისტმა, თუმცა ძალადობა დაუშვებელია. ასეთი ქმედება არის მიუღებელი. ჩემი ინფორმაციით, რუსთავიორში მიმდინარეობს შიდა პროცედურა ჟურნალისტის ნათქვამთან დაკავშირებით და ეს არის ძალიან კარგი, რომ ტელევიზია თავად აგვარებს ეთიკურ საკითხებს. მეორეს მხრივ დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოს ხელისუფლება კაცრ ყურადღებას მიაქცევს ამ შემთხვევას და აღარ დაუშვებს ჟურნალისტების მიმართ ძალადობის განმეორებას. მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალადობას არ აქვს არავითარი გამართლება და რა თქმა უნდა, ძალადობას უნდა დაუპირისპიროთ შესაბამისი რეაგირება და მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი იყო სამართალდამცავი ორგანოების ჩართულობა ამ ყველაფერში, ძალადობა შეიძლება აღკვეთა და შესაბამისი რეაგირება. ქართული ოცნება ივანიშვილის გუნდი ამ ხალხთან თანამშრომლობდა, სულ ერთ ხორცს იყვნენ ბევრ საკითხში ძალიან და დაუსჯელობა ყველაზე უფრო დაბალი სტანდარტი იყო მათ თანამშრომლობის ჩვენ გვახსოვს განცხადებები პირდაპირ პოლიტიკური მხარდაჭერის და როგორ იყენებდნენ ამ ჯგუფებს საკუთარი პოლიტიკური ოპონენტების და უმცირესობების წინააღმდეგ და გუშინდელი რეაქციაც რაც ვიხილეთ ტოლობის ნიშნის დასვა მსხვერპლსა და თავდაცვას შორის არის პირდაპირ წახალისება ამ ძალადობის. იმსახურებს დაგმობას ნებისმიერი ძალადობის ფაქტი მით უმეტეს თუ ეს არის მედიის წარმომადგენლების მიმართ განხორციელებული ეს განსაკუთრებული ყურადღების საკითხი უნდა გახდეს. მე არ ვიცნობ დეტალებს ზუსტად ვერ გეტყვით არ ვარ ინფორმირებული, მაგრამ თუ ეს იყო ძალადობის შემთხვევები და სახეზე თუ არის დანაშაულის ნიშნები, მაშინ შესაბამისი ორგანოები ამით აუცილებლად უნდა დაინტერესდნენ. ტელეკომპანია იმედში შეჭრის გადაწყვეტილება ექს-პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა მიიღო. ამის შესახებ პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ ნინო ბურჯანაძემ სასამართლო პროცესზე თქვა, სადაც იმედის დარბევის საკითხზე დაიკითხა. მანამდე გამოძიების კითხვებს ვანო ჩხარტიშვილმა უპასუხა. 7 ნოემბრის აქციის დარბევისა და ტელეიმედში შეჭრის საქმეზე მთავარმა საგამოძიებო უწყებამ ბრალი მიხეილ სააკაშვილს, გიგი უგულავას, ვანო მერაბიშვილს, დავით კეზერაშვილსა და ზურაბ ადეიშვილს წარუდგინა. ყოფილ მაღალჩინოსნებს გამოძიება უფლებამოსილების გადამეტებას ედავება. 2007 წლის 7 ნოემბერს სპეცდანიშნულების რაზმა აქციის მონაწილეების მიმართ 9 სადენი გაზი გამოიყენა. საპროტესტო აქციამ რიყეზე გადაინაცვლა, სადაც აქციის დარბევა მოხდა. დღეს ბოლოს სპეცდანიშნულების რაზმი ტელეკომპანია იმედში შეიჭრა. განსაკუთრებით გამწვავდა ვითარება გიგლიანის კვლევასთან დაკავშირებულ ტრაგედიის შემდეგ, როდესაც იმედის ეთერით გადაიცა პირველად ის ცნობილი კადრები, რომელსაც შემდეგ მოყვა ეს თქვა საზოგადოების ადეკვატური რეაქცია, მანამ უბრალოდ საზოგადოებამ არ იცოდა რა ხდებოდა. ამ კადრების გადაცემის შემდეგ, რა თქმა უნდა, ხელისუფლებაში იყო განწყობები, რომ ამას არ ვაპატიებთ და ბატარკაციშვილს ეს ძალიან ძვირად დაუჭდა. მე ამ გადაწყვეტილების მიღებას არ ვესწრებოდი, ამიტომ პირველად მინახსენა ეს დაბეჭდებით ამის თქმა გამიჭირდება. შეიძლება გიგაბუკერია ყოფილიყო. ეს იყო კატასტროფული შეცდომა და რაც თავარია, აბსოლუტურად უაზრო ნაბიჯი, იმიტომ რომ არანაირი საჭიროება ამ მიტინგის დარბევის არ იყო, აბსოლუტურად. ტელევიზიასთან დაკავშირებით ინტერესი ჰქონდა ჟამედელ საქართველოს პრეზიდენტს. მას აინტერესებდა ყველა სატელევიზიო ეთერები, მათ შორის ტელევიზიები. ტელეკომპანიებზე ჩამოთვლილი იყო პირდაპირადად სააკაშვილის მხრიდან. უშუალოდ მისი მონაწილეობით მამამ დავიბარა და მითხრა, რომ თუ ტელევიზია არ იქნება ჩამოთვლილი და გადაცემული მის მიერ ნდობით აღჭურვილ პირზე, ჩემზე განახორციელებდა პირდაპირ მაშინ დეპუტატი გახდით და იმუნიტეტის მოხსნას და შესაბამისად სისხლის სამართლებრივი დენის დაწყებას. პირადად მითხრა მე მან ესა და ამის შემდეგ დაიბარა კანცელარიაში დავით ბეჟუაშვილი, მითხრა რომ ეს არის ჩემი ნდობით აღჭურვილი პირი, გადააფორმე ამაზე სასწრაფოდ. დღეს ობიექტივის ჟურნალისტ და ოპერატორს თავს დაესხნენ სცემეს და კამერა დაუმტვრიეს. მედიის წარმომადგენლებს ცუცქირიძის 13 ნომბერში მიმდინარე მშენებლობის წარმომადგენელმა ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ობიექტივის ახალი ამბების ხელმძღვანელის თქმით, დაპირისპირება უწყინარ შეკითხვას მოხვა ჟურნალისტსა და ოპერატორს. სურდათ გაერკვიათ, რამდენად კანონიერი იყო პრეზიდენტის ადმინისტრაციის სიახლოვეს ერთ-ერთი სასტუმროს მშენებლობა. ჟურნალისტსა და ოპერატორს სხვადასხვა ტიპის დაზიანებები აღენიშნებათ და საავადმყოფოში არიან გადაყვანილი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ობიექტივის გადამღებ ჯგუფს და სასტუმროს ფლობელებს შორის დაპირისპირებაზე ძალადობის მუხლით გამოძიება უკვე დაიწყო.
ოპოზიციამ დმანიში 16 ჰექტარ მიწის ფართობზე აუქციონი მოიგო. როგორც ცნობილია, აუქციონის საბოლოო ბიჯი 5 მილიონი ლარია. ონლაინ აუქციონში 3 პრეტენდენტი მონაწილეობდა RMG Gold დმანისის გადარჩენის ფონდი, რომელშიც 14 პოლიტიკური პარტია შედის, ხოლო მესამე პრეტენდენტის ვინაობა უცნობია. აუქციონი დღეს 5 საათზე უნდა დასრულებულიყო, თუმცა გამომდინარე ვაჭრობის აქტუალობიდან მსურველებს ვაჭრობისთვის დამატებითი დრო მიეცათ. როგორც ელექტრონული აუქციონის ვებგვერდიდან ხდება ცნობილი ქონების მართვის სააგენტოს მიერ აუქციონზე გატანილი ლოტი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთით და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობების იჯარით გადაცემის საწყისი ფასი 15,000 ლარი იყო. ამ ნერვების თამაში ჩვენ შევედით ბოლომდე და RMG Gold-ი დავამარცხეთ პირველ ბრძოლაში. თავარია რომ დღეიდან RMG Gold-ს ასევე ბიძინა ივანიშვილს მოუწევს ჩვენი მოსმენა. ჩვენ ამ ტერიტორიაზე გვაქვს კონკრეტული უფლებები სამართლებრივად, ავუკვანთ იურისტებს, იმუშავებთ ხელშეკრულების გასაფორმებლად და საზოგადოებასთან ერთად შევეცდებით ამ თანხის მობილიზებასაც. თავარი ჩვენთვის არის, რომ ადამიანის ჯანმრთელობის ხარჯზე არ შეიძლება მდიდრდებოდეს ხელისუფლება და ხელისუფლების წარმომადგენლები და არაფორმალური მმართველები ქვეყანაში. ყველაფერი რაც აი თეთრებში წაიღო ბიძინა ივანიშვილის სინამდვილეში ეს იყო ეროვნული სიმდიდრე, დიახაც როგორც კი ამ ადამიანს ჩამოვაშორეთ მართვის სადავეებიდან, აი ეს მიტაცებული მილიონები ამ ადამიანს უნდა დაიბრუნოს და დააბრუნოს და მოხმარდეს ხალხს, მოხმარდეს სოციალურ დაუცველობას, მოხმარდეს ინფრასტრუქტურის განვითარებას, მოხმარდეს პენსიების კიდევ უფრო მეტად ზრდას. დიახაც, წარმოიდგინეთ, ეხა არ ყოფილა კონკურენცია, არ ყოფილა ვაჭრობა და ლარად მიიტაცა ეს ბოტანიკური ბაღი, წვანე კონსკი როგორც უკვე ვახსენე და რამდენი ერთი რამ ჩაიგდო თეთრებში და ეხა ასევე აპირებდა 15,000 ლარად ამ ყველაფრის მიტაცებას. ხელმოწერული პოლიტიკოსების მიერ ცუდად დადგმული სპექტაკლი კომპანია RMG Gold დმანიში 16 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე გამოცხადებულ აუქციონს განცხადებით ეხმაურება. აუქციონთან დაკავშირებით ვაცხადებთ, რომ ჩვენი კომპანია დაინტერესებული იყო აუქციონის წესით მხოლოდ გონივრულ ფასად მიიღო კონკრეტული 16 ჰექტარი მიწის ნაკვეთი დმანისის რაიონში. ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენების ფონზე არის მცდელობა ჩაგვithრიონ ბინძურ პოლიტიკურ თამაში, რომელშიც დამოუკიდებელი ბიზნესის ადგილი ნამდვილად არ არის. კომპანიაში ვიცოდით, რომ აუქციონის პროცესიც კონკრეტული ძალის მიერ დადგმული აბსურდული თამაშის ნაწილი გახდებოდა. შესაბამისად, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ამ პროცესში მიგვეღო მონაწილეობა იმ მიზნით, რომ მოწინააღმდეგის ნამდვილი სახე გვეჩვენებინა. ახლა, როდესაც შედეგის სახეზეა და მათი რეალური ინტერესები გამოჩნდა, ვეხსნებით ხელმოცარული პოლიტიკოსების მიერ ცუდად დადგმულ სპექტაკლს. მივმართავთ სახელმწიფოს, რომ უზრუნველყოს კერძო ბიზნესის დაცვა, პოლიტიკური და მით უფრო მსგავსი დესტრუქციული ძალების ჩარევისგან სამართლებრივი ფორმით ნათქვამია კომპანია RMG Gold-ის განცხადებაში. ხმაური იყო ციხისძირში ბათუმი-ქობულეთის დამაკავშირებელ მთავარ მაგისტრალზე ბიძინა ივანიშვილის აგარაკზე ხის გადატანის გამო ინფრასტრუქტურის დაზიანება და ხეების გაჩეხვა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გააპროტესტეს. ადგილზე დეპუტატი თინა ბოყუჩავა ჩავიდა. ფირმა, რომელიც ხეების გადატანას ახორციელებს, ქობულეთის საკრებულოს დეპუტატის ვაჟა შავშიშვილის ძმას ეკუთვნის, რომელიც აცხადებს, რომ ასლოვანი ხეები მაგისტრალზე უსაფრთხოების მიზნით გაიჩეხა და ბიძინა ივანიშვილის ხის გადატანა არაფერ შუაშია. ერთი და იგივე პიროვნებები არიან თან საბიუჯეტო დაფინანსებაზე, თან კერძო დაფინანსებაზე, იქედანაც ფინანსდებიან, აქედანაც ფინანსდებიან და ვაცხადებთ დაინტერესდეს შესაბამისი ორგანოები. სირცხვილია რაც ხდება რა, ერთი და იგივე ხალხი ისკელებს ჯიბეებს და ხალხი არის მშიერი. შედგება აქტი, კანონიერად არის განხორციელებული ჭრა, თუ შესაბამისი რეაგირება გასტარება დანარჩენი მიმართეთ პრესას. მშენებლობაში შეწირული კიდევ ერთი მუშა შემთხვევა ბათუმში ლუკა ასათიანის ქუჩაზე მოხდა. თვითმხილველების განცხადებით მამაკაცი სახლის სახურავს ცვლიდა, რა დროსაც გადმოვარდა და კიბის სახელურზე დაეცა. ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის ინფორმაციით დაშავებული საავადმყოფოში ტრანსპორტირებისას გარდაიცვალა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 240 მუხლით დაიწყო, რაც სამთო სამშენებლო ნორმების დარღვევას გულისხმობს, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ არის შემოყვანილი 32 წლის მამაკაცი, უკვე ჩვენთან შემოსვლას დაფიქსირდა გვამი, დაახლოებით 10 წუთის წინ. სასიცოცხლო ნიშნები არ აღინიშნებოდა. გამოვედი მარტო იყო ის, რომ მოვიდა სკორი და წაიყვანეს.
მეტი არაფერი. არ ვიცი, ვერ გეტყვი. მე ბავშვმა მომიტანა ამბავი. სპეციალური არის ეს ღვედი, დასამაგრებელი ღვედი, რომელიც მას მუშას პრაქტიკულად არ ქონდა და შედეგად სარემონტო სამუშაოების იმაზე ჩამოვარდა უსაფრთხოების ნორმები. ჩვენ არც ეს შემთხვევაში არა მარტო აქვს მშენებლობის საერთოდ არის უსაფრთხოების ნორმები დაცული კატასტროფულ მდგომარეობაში. გვარის შეცვლის პროცედურა რთულდება იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით გვარის შეცვლას მოქალაქე მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში შეძლებს 16 წლის ასაკში ქორწინების ან განქორწინების შემთხვევაში. ინიციატივა დღის წესრიგში ვიზა ლიბერალიზაციის წესების დარღვევის გამო დადგა. მთავრობაში აცხადებენ, რომ უვიზო რეჟიმის წესების დარღვევა ხშირად სწორედ გვარის შეცვლის მეშვეობით ხდება. საფუძვლებიდან გარკვეული ნაწილის შემთხვევაში შესაძლებლობა გვარის შეცვლისა იქნება მხოლოდ ერთხელ 16 წლის მიღწეული პირისთვის, თუმცა იარსებებს საფუძვლები, რომელიც შეიძლება განხორციელდეს უფრო მეტჯერაც, მაგალითად ეს შეიძლება იყოს ქორწინების შემთხვევა, თუმცა მასაც აქვს გარკვეული შეზღუდვები გათვალისწინებული, რა დროსაც შეიძლება იყოს შეზღუდული ქორწინების, მაგალითად განქორწინების საფუძველზე გვარის შეცვლა. კეთილსინდისიერად ამ უფლების სარგებლობის მსურველ პირს, ასე ვთქვათ, კონდეს სურვილი გვარის შეცვლისა, ესეთი კანონით შესაძლებლობა შენარჩუნა. პრობლემა არის ის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს იმით, რომ შეუძლია გვარის შეცვლა და ამას იყენებს ბოროტად. ჩვენი მიზანიც არის სწორედ ის, რომ ეს ბოროტად გამოყენება გვარის შეცვლის საკითხის იყოს მაქსიმალურად შემცირებული და ფაქტობრივად ჩვენმა მოქალაქეებმა ვერ შეძლონ ბოროტად გამოყენება ამ ჩანაწერის. გონიათ, რომ ევროპაში ხალხი დარჩა გვარების შეცვლის ასე ვთქვათ ფორმით და შესაძლებელია მსგავსი ფაქტები იყოს, მაგრამ ეს შეიძლება იყოს 5-10 ან თუნდაც 30, მაგრამ იქ არის საუბარი ათეულ ათასობით ადამიანზე, რომელიც გადის საქართველოსთან და უკან არ ბრუნდებიან, ამიტომ არ არის ეს გამოსავალი, ეს არის ადამიანის უფლებების შეზღუდვა და ამ ფორმით ჩვენ ვერავითარ შედეგს ვერ მივაღწევთ. ხელისუფლებამ უნდა გადადგას რეალური ქმედითი ნაბიჯები და მსგავსი ცვლილებები ამ პრობლემას რო ვერ მოაგვარებს, ეს ჩვენ არაერთხელ ვთქვით, აქ უნდა იყოს კომპლექსური მიდგომა და გვარის შეცვლის შეზღუდვით არანაირად არ მოხდება, ვთქვათ, იგივე იმ საკითხის დარეგულირება, რომელიც უკავშირდება იგივე კრიმინალების გადინებას საქართველოსთან. ჩვენ არ ვაპირებთ, რა თქმა უნდა, ამ ინიციატივისთვის მხარის დაჭერას, იქიდან გამომდინარე, რომ არ ვთვლით, რომ ეს არის ძირითადი პრობლემა. და ჩვენ კვლავ უბრუნდებით თბილისის სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროს, სადაც რამდენიმე წუთის წინ არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი გადაასვენეს. ადგილიდან კვლავ გიორგი კიკაბიძე გვერდება. დიახეთუნა ჩვენ ისევ ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროსთან ვიმყოფებით და ვაშუქებთ ისევ და ვუბრუნდებით ეთერს არჩილ ტატუნაშვილის საქმით. უკვე როგორც იცით, არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი მოასვენეს ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში. მის ცხედარს უკვე დღესვე ჩაუტარდება ექსპერტიზა, ხოლო ამის შემდეგ არჩილ ტატუნაშვილს გადაასვენებენ მის მშობლიურ სოფელში, სოფელ წილკაში. აქ თქვენ კადრში ხედავთ არჩილ ტატუნაშვილის ოჯახის წევრებს, ახლობლებს, მეგობრებს და ნათესავებს, თუმცა ისინი ამ დრომდე მედიასთან კომენტარს არ აკეთებენ და მათ კომუნიკაცია არ სურთ ჟურნალისტებთან. ბუნებრივია, მაღალია ემოციური ფონი, ისინი არ აკეთებენ მედიასთან არანაირ კომენტარს. აქ ასევე არის სასწრაფო სამედიცინო დახმარება, თუმცა ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია რისთვის არის ეს სასწრაფო სამედიცინო დახმარება მობილიზებული ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროს მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ ასევე იმყოფება რამდენიმე ეკიპაჟი, საპატრულო პოლიციის ავტომანქანა. ასევე გეტყვით იმ ინფორმაციას, რომელიც ამ დროისთვის არსებობს. სულ რამდენიმე წუთის წინ ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში შევიდა არჩილ ტატუნაშვილის მამა გიორგი ტატუნაშვილი. სასულიერო პირებთან ერთად ისინი ამ დრომდე იმყოფებიან ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში. სავარაუდოდ, როდესაც დატოვებენ ისინი ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს, უკვე გაკეთდება პირველი კომენტარი მედიასთან, თუმცა ამ დრომდე ოჯახის წევრები, ახლობლები და ნათესავები მედიასთან კომუნიკაციას თავს არიდებენ. მათ პოზიციას ტელეკამერებთან აჟღერებს ახალგორის გამგებელი ნუგზარ თინიკაშვილი. რაც შეეხება უშუალოდ ვერსიებს და გარდაცვალების რეალურ მიზეზებს, სავარაუდოდ, როდესაც
ექსპერტიზა დასრულდება, უახლოეს დღეებში ჩვენ გვეცოდინება, რა გახდა რეალურად არჩილ ტატუნაშვილის გარდაცვალების მიზეზი, თუმცა ის ვერსია, რომელიც ამ დროისთვის მედიაში ჟღერდება, ამ ვერსიას კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან და ემიჯნებიან ოჯახის წევრები. არჩილ ტატუნაშვილის ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ რეალურად ის მოკლულია და ის ნაწამებია საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების მხრიდან. მათივე ინფორმაციით არჩილ ტატუნაშვილის სხეულს აღენიშნება მრავლობითი დაზიანებები, როგორც იცით, ამ საკითხთან დაკავშირებით ინფორმაციას თავად სახალხო დამცველიც ავრცელებდა. ნინო ლომჯარია საუბრობდა იმასთან დაკავშირებით, რომ არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს აღენიშნება დაზიანებები, თუმცა ჯერჯერობით უცნობია რა გახდა რეალურად გარდაცვალების მიზეზები. რეალური დასკვნა რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი, როდესაც ქართული მხარე დადებს დასკვნას, თუმცა დღეს რუსულმა მხარემ გავრცელა ის დასკვნა და ამ დასკვნაში წერია, რომ არჩილ ტატუნაშვილის გარდაცვალების მიზეზი არის გულის უკმარისობა, თუმცა როგორც იცით, ამ ვერსიას კატეგორიულად არ ეთანხმება ოჯახის წევრები. ისინი აცხადებენ, რომ 35 წლის არჩილ ტატუნაშვილი მოკლულია საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების მხრიდან. აქ იმყოფებიან ასევე ჟურნალისტები, ჩვენ ყველა ერთად ველოდებით, როდის დატოვებს არჩილ ტატუნაშვილის ოჯახის წევრები და სასულიერო პირები ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროს და უკვე ამის შემდეგ გახდება პირველი კომენტარი ცნობილი მედიასთან, თუ რა სიტყვიან ისინი ჟურნალისტებთან. უკვე როგორც იცით და როგორც გითხარით, დღესვე ჩაუტარდება ცხედარს ექსპერტიზა, ამის შემდეგ კი არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს გადაასვენებენ მშობლიურ სოფელში, სოფელ წილკაში. ეს არის ის ბოლო ინფორმაცია, რომელიც ამ დროისთვის ვრცელდება. რაც შეეხება უშუალოდ ბექგრაუნდს, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ არჩილ ტატუნაშვილის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლება 22 თებერვლის ღამეს გაიტაცეს, მას ბრალად ედებოდა ოსი ხალხის გენოციდი, თუმცა ეს ბრალდება არის აბსურდული, ამაზე საუბრობენ თავად ოჯახის და მაღალი თანამდებობის პირებიც, თუმცა ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვიცით რეალური პოზიცია როგორც ოჯახის წევრების, ასევე სახელმწიფოს პოზიცია, რომ რეალურად არჩილ ტატუნაშვილი უდანაშაულოა და ის რეალურად საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლება მოკლეს. ჩვენ როგორც უკვე გითხარით, ვრჩებით ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროსთან და ველოდებით, როდის დატოვებენ შენობას სასულიერო პირები და ასევე არჩილ ტატუნაშვილის მამა გიორგი ტატუნაშვილი. უკვე ჩვენ მომდევნო გამოშვებებში შემოგთავაზებთ ბოლო ინფორმაციას, რომელიც განვითარდება ამ დროისთვის. ჩვენ ვასრულებ ეთერს. მადლობა ექსპერტიზის ბიუროს მიმდებარე ტერიტორიიდან გიორგი კიკაბიძე გვერდებოდა, სადაც რამდენიმე წუთის წინ არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი გადაასვენეს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.